მოგესალმებით ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს ლექციებს. დღევანდელ ლექციაში ვისაუბრებთ კრეპსის ლიმონჟავას ციკლზე და არა მხოლოდ, თუმცა ამ, ესე იგი, პირველ ნაწილში, ამ ლექციის პირველ ნაწილში, მეორე ნაწილში კრეპსის ლიმონჟავას ციკლის მექანიზმს განვიხილავთ. შემდეგ უკვე ვისაუბრებთ მის რეგულაციაზე და ამავე ლექციის ბოლო ნაწილში ვისაუბრებთ უკვე აბსოლუტურად სხვა პროცესზე, რომელსაც პენტოზა ფოსფატური ციკლი ეწოდება. მაგრამ მოდით დავიწყოთ რიგის მიხედვით და თქვათ, რას წარმოადგენს კრეპსის ლიმონჟავას ციკლი. მანამდე მე მინდა გითხრათ, რომ კრეპსის ლიმონჟავას ციკლის სუბსტრატი გახლავთ აცეტილკოენზიმა, რომელიც არის შუალედური პროდუქტი კატაბოლიზმის და ის აგრძელებს თავის კატაბოლიზმს სწორედ კრეპსის ლიმონჟავას ციკლში ჩართვით. შედეგად, ერთი ციკლის დატრიალების შედეგად წარმოიქმნება ორი მოლეკულა ნახშირორჟანგი, წყალი და 12 მოლეკულა ატფი. ანუ უჯრედის ენერგეტიკული მოგება, ასე ვთქვათ, ერთი ციკლის დატრიალების შედეგად გახლავთ 12 მოლეკულა ატფი. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ აცეტილკოენზიმ ა ვახსენეთ, როდესაც ვისაუბრეთ პირუვატის ჟანგვით დეკარბოქსილირებაზე. პირუვატის ჟანგვითი, ანუ პირუვატი წარმოიქმნება რა პროცესის შედეგად? წარმოიქმნება გლიკოლიზის შედეგად და არა აქვს მნიშვნელობა გლიკოლიზი ანაერობული არის თუ აერობული. პირუვატი ორივე შემთხვევაში წარმოიქმნება, ოღონდ უკვე შემდეგ როგორ გარდაქმნას განიცდის ის, აი აქ უკვე ჟანგბადიან და უჟანგბადო გარემოს აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჟანგბადიან გარემოში პირუვატი განიცდის ჟანგვით დეკარბოქსილირებას და აცეტილკოენზიმა წარმოიქმნება და უჟანგბადო გარემოში პირუვატი გარდაიქმნება ლაქტატად, ანუ რძემჟავას ანიონად, თუმცა მე კიდევ შეგახსენებთ, რომ ეს რეაქცია არის შეგრძნებადი, ასე რომ თუ თქვათ რაღაც პირობების გამო თქვათ ორგანიზმს უწევს უჟანგბადო გლიკოლიზზე გადასვლა და შემდეგ ის დაუბრუნდება ჟანგბადიან პირობებს, დაგროვილი ლაქტატი კვლავ გარდაიქმნება პირუვატად და ჩვეულებრივი ეს პროცესი გაგრძელდება. გარდა იმისა, რომ აცეტილკოენზიმა წარმოიქმნება პირუვატის ჟანგვითი დეკარბოქსილირების დროს, თქვენ აქ ხედავთ მთელ სპექტრს, საიდან შეიძლება კიდე უჯრედში დაგროვილი იქნეს აცეტილკოენზიმა, ანუ პირუვატის ჟანგვითი დეკარბოქსილირებით, ანუ ნახშირწყლების მეტაბოლიზმის შედეგად, თავისუფალი ცხიმოვანი მჟავების ბეტა დაჟანგვით. თავისუფალი ცხიმოვანი მჟავები თავის მხრივ წარმოიქმნებიან კრეატილგლიცეროლების ლიპოლიზის შედეგად უჯრედში, ანუ ეს არის უკვე ლიპიდების მეტაბოლიზმზეა საუბარი. გარდა ამისა, შეიძლება უჯრედში ის წარმოიქმნას ზოგიერთი ამინომჟავას ნახშირბადოვანი ჩონჩხის კატაბოლიზმით, ანუ ეს უკვე ცილების და ამინომჟავების მეტაბოლიზმზე არის საუბარი და ექსტრაჰეპატიკური ორგანოების უჯრედებში კეტოსხეულების გარდაქმნით. კეტოსხეულების მეტაბოლიზმზე არის საუბარი. მე მოდით ცოტა ხუმრობას გავურებ ჩემს ლექციაში და გეტყვით, რომ მთელი ეს სიამოვნება გვიდევს წინ, ანუ აუცილებლად ჩვენ ამ ყველა პროცესს განვიხილავთ. ზოგიერთ მათგანს აი ესეთ სალექციო სახით, ზოგიერთს უკვე სემინარებზე შეხვედრის დროს. ეხლა მინდა გითხრათ, რომ აცეტილკოენზიმას დაჟანგვის პროცესი მიმდინარეობს მიტოქონდრიებში. მიტოქონდრიებში არის ლოკალიზებული და მისი განხორციელებისთვის აუცილებელი არის ნახშირბადის 4 ატომის შემცველი დიკარბონმჟავა, მჟავუნძმარმჟავა. მაგრამ აქ არის ერთი პატარა დეტალი, რომელიც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, იმიტომ რომ ამ დეტალზე ჩვენ შემდეგაც არაერთხელ შევაჩერებთ ყურადღებას, უბრალოდ გაგახსენებთ ხოლმე, სხვა არაფერი. საქმე იმაში გახლავთ, რომ პროცესი მიმდინარეობს ნეიტრალურ არეში, ანუ pH-ში არის 7 ტოლი. ასეთ pH-ს კიდე ფიზიოლოგიურ pH-საც უწოდებენ, რადგან
რადგან ადამიანის ორგანიზმში რამდენიმე გამონაკლისის გარდა ფაქტიურად ყველა პროცესი მიმდინარეობს სწორედ ასეთი ნეიტრალური pH-ის პირობებში, ფიზიოლოგიური pH-ის პირობებში და ასეთი pH-ის დროს კარბონჟავების კარბოქსილის ჯგუფი, ანუ COOH ჯგუფი მთლიანად არის დისოცირებული. ანუ უჯრედებში კარბონჟავები არიან მხოლოდ ანიონის სახით. ამიტომ გამართლებული იქნება, რომ ჟავას სახელწოდება სრული სახელწოდების ნაცვლად გამოვიყენოთ მისი ანიონის სახელი და ამიტომ მჟავა ანიონია, ეს გახლავთ ოქსალოაცეტატი და ჩვენც ვიტყვით, რომ მონაწილეობს ან იწყება ოქსალოაცეტატით ეს პროცესი და არა ვთქვათ მჟავა. იგივე არის პირუვატზეც, მე გითხარით, მე მგონი აღვნიშნე იმ ლექციაშიც, რომ ესე იგი პირუვატი ეს არის პიროყურძნის მჟავა, მაგრამ მისი ანიონის სახელი ეს არის პირველად, იგივე მალატი, ეს არის ვაშუმჟავა და ვაშუმჟავას ანიონი არის მალატი, ლაქტატი ანიონის სახელია და სრული სახელი მჟავასი არის რძემჟავა და ასე შემდეგ. ციკლის ფერმენტები არიან მიტოქონდრიის მატრიქსში ლოკალიზებულნი, სადაც ისინი ან თავისუფალ მდგომარეობაში იმყოფებიან, ან მიტოქონდრიის შიგნითა მემბრანის შიდა ზედაპირთან არიან დაკავშირებული და სწორედ ეს თავისუფალი კოფერმენტები, ანუ ამ ფერმენტებთან დაკავშირებული კოფერმენტები, რომელსაც შეუძლიათ რომ ჩამოცილდნენ, ხო, ფერმენტს პროსტატული ჯგუფისგან განსხვავებით, გადასცემენ ამ აღდგენით ექვივალენტებს მიტოქონდრიაშივე ლოკალიზებულ სუნთქვით ჯაჭვში, სადაც სინთეზირდება ატპი. მე ამას მომდევნო ნაწილშიც აუცილებლად გეტყვით, უბრალოდ აქაც მინდა გითხრათ, რომ აი 12 მოლეკულა ატპიდან 11 სინთეზირდება ჟანგვითი ფოსფორილირების მეშვეობით, ანუ სუნთქვით ჯაჭვში, და 1 მოლეკულა ატპი სინთეზირდება ეგრეთ წოდებული სუბსტრატული ფოსფორილირების შედეგად, სარეაქციო არეში, ანუ სუნთქვით ჯაჭვში ის აღარ გადადის. და ციკლი არის მხოლოდ აერობულ პირობებში, შეუძლია რომ მას იფუნქციონიროს. ჩვეულებრივი, ანუ ნორმალური ციკლის ასეთი მოძრავი სქემა რო წარმოვიდგინოთ, შეგვიძლია ასე გამოვსახოთ, სადაც ასე ცისფერ ფონზე არის ფერმენტები, რომლებიც ამ რეაქციებს აკატალიზებენ და აგერ არიან თვითონ არიან ის სუბსტრატები, რომლებიც მონაწილეობენ და გამოდის ატფი, რომელიც აი ამ დროს ნებისმიერი ეტაპზე წარმოიქმნება, თუმცა რა თქმა უნდა უფრო იონი იქნება, რომ ეს აღვიქვათ საფეხურების სახით, როგორც ვიქცევით ხოლმე, ახლა სწორედ ისე მოვიქცეთ. ანუ პირველი საფეხური, ეს არის ციტრატ სინთაზური საფეხური, იმიტომ რომ ციტრატ სინთაზა აკატალიზებს სწორედ ამ რეაქციას და მონაწილეობენ სუბსტრატები, გახლავთ აცეტილკოენზიმა და ოქსალოაცეტატი, ანუ ეს აი მჟავას ანიონი გახლავთ ზუსტად. დიკარბონჟავა არის, იცით ეს, ანუ ამ ციკლს ხო უწოდებენ კრებსის ლიმონჟავას ციკლსაც უწოდებენ და დი და ტრიკარბონჟავების ციკლს, იმიტომ რომ იწყება დიკარბონჟავა, იმიტომ რომ ორი ნახშირი და ატომ შეიცავს მჟავა. შემდეგ წარმოიქმნება უკვე ლიმონჟავა, რომელიც არის ტრიკარბონჟავა და შემდეგ ბოლოში ისევ ტრიდან გადავდივართ დიკარბონჟავებზე. რაც შეეხება კრებს, ორი სიტყვით გეტყვით, 1927 წელს აღმოაჩინა ჰანს კრებსმა ეს ციკლი, ან გაშიფრა ამ ციკლის მექანიზმი, ნობელის პრემიაც მიიღო ამაში მან და სწორედ მის საპატივსაცემოდ აქვს ციკლსა ეს სახელი. ესე იგი, აცეტილ კოენზიმა ურთიერთქმედებს ოქსალო აცეტატთან, კონდენსირების, კონდენსაციის რეაქცია არის, ფერმენტი ციტრატ სინთაზა აკატალიზებს აი ამ პროცესს, შუალედური ნაერთის სახით წარმოიქმნება ციტროილ კოენზიმა და ამ რეაქციის დროს ფერმენტის კატალიზურ ცენტრთან რჩება დაკავშირებული აი შუალედური ნაერთი და წყლის მოლეკულის მიერთების შემდეგ უკვე ჰიდროლიზდება, წარმოიქმნება ციტრატი, ანუ ლიმონჯავას ანიონი და აკოენზიმი გამოიყოფა თავისუფალი სახით. მეორე საფეხურზე ციტრატი, რომელიც ლიმონჟავას ანიონია, ისევ გაგიმეორებთ, ფერმენტ აკონიტაზას მეშვეობით გარდაიქმნება იზოციტრატად. მაგრამ ეს პროცესი მიდის
შუალედური ნაერთის წარმოქმნის შექცევადი რეაქცია სხვათა შორის. ანუ ჯერ ჩამოციუდება აკონიტაზას მეშვეობით, მას ჩამოციუდება წყლის მოლეკულა. ჩამოცილდება წყლის მოლეკულა, წარმოიქმნება ცის აკონიტატი. ცის აკონიტატი მე მინდა გაგახსენოთ ორგანული ქიმიიდან. გახსოვთ ცის და ტრანსიზომერია, ანუ როდესაც სივრცეში ხდება ერთ მხარეს ფუნქციონალური ჯგუფების განლაგება და ან საპირისპირო მხარეს, აი ეს ერთ მხარეს, ანუ მარჯვენა მხარეს არის განლაგებული და ცის, ანუ ცის ფორმა არის, შეიძლება ყოფილიყო ტრანსფორმაც, თუმცა ამ პროცესში მხოლოდ ცის ფორმაზე მოქმედი ფერმენტები, ფერმენტი არის აკონიტაზა და იმავე ფერმენტის მეშვეობით წყალი უკვე მას დაუკავშირდება, ანუ ჯერ ხო ჩამოცილდა, ახლა დაუკავშირდება და წარმოიქმნება იზოციტრატი, ანუ ლიმონშავას იზომერული ფორმა. რკინის იონს მიაქციეთ თუ შეიძლება ყურადღება, ის აუცილებელია სარეაქციო არეში, ამიტომ რომ მის გარეშე ეს პროცესი სრულფასოვნად ვერ წარიმართება. აი აქ მოდით დავასრულოთ ეს პირველი ნაწილი და გავაგრძელოთ უკვე მეორე ნაწილში.